ლავმი, შენ და ლავმი მე, ლავმიც მამა შენც, სულ ორ ლαυμით გიყიდით შენ და მამა შენს, ლავმი შენ. გლირს მოვაგე, მე მოსულ ვიყო. მოხვედი? არა, არ მოსულ ვარ. არა? შენა და ისა, მალე მოხვალ? ცოტა შემაგვიანდება და მოვალ მალე. ხო. მიდი რა კაცო, ცოტა იჩქარე რა, ხო იცი დღეს ობიექტი გვაქვს ჩასაბარებელი რა. რა დაგემართა ბიჭო, მოსული ვარ. აა, მოხვედი? აქა ვარ. არა, დაგინახე რა რომ მოხვედი, მეთქი რა ხო არ მოხვედი მეთქი რა. რა არის, რა დაგემართა თავზე? თავზე? ხო. რა დემემართა, უნდა მუსო ვიყო გუშინ, არ იცი? არა? იგი პლინტუსები ხო იყიდეს ხო, ჩემგან? ჩვენ იქა, ბუტკიდან. ბუტკიდან. ხო. ხო უნდა ამემერტყა ჩეკი. ხო. შემეშალა და პანჩური ამოვარტყი. აა. მაგრამ ფეხებზე მკიდია, საგადასახადოსთან ხო ვარ მართალი და. არა, მართალი ხარ, კი, რაზეა საუბარი, ხო. კიდე რა დეემატა ამას მერე? ხო. სტიაშკა ხო უნდა დემესხა გვერდით. აა, იქ მშენებლობა რომ მშენებლობაზე. ხო. შემეშალა და ტვინი დავასხი. მაგრამ ფეხებზე მკიდია, ხო არ დასკდება სტიაშკა და. ხო, ე მართალი ხარ ისე, კი. კი. გაუღი აბა ერთი ვინ არის, გაუღე. გამარჯობა. გაუმარჯოს. მოკლედ გამაგიჟებთ თქვენ რა არის რა გავიტანჯე კაცი აღარ შემე წყალი ჩამომივიდა ქვევით თქვენ. სადა ეგ, ა? სადა და ქვევით ცხოვრობ და წყალი ჩამომივიდა. ხო. ხო, გავაკეთებთ, გავარემონტებთ, რა პრობლემაა კაცო? რას გააკეთებთ თქვენ რა უნდა გაარემონტოთ თქვენ რას გამიკეთებთ? ეს მაგ მეცხრე სართულზე დავიწყეთ რემონტი და ხო ხედავ სად ჩამოვედი. მეოთხე წელს ჩამოვალთ, რა პრობლემაა კაცო? კაი ჯანდაბას კიდე გავგიჟდი კაცი ბიჭო ხმაური ჩამოდის საშინელი რა. სადა ეგა, სადა? ჩემთან დაბლა. აა, შენთან? ჩამოდის ხმაური, ხო. ხო. არა, რა არის ეხლა ზევიდან რო არ ქვევიდან რო არ ამოდის, გაიგე, ვიფიქრეთ ზევიდანაც არ ჩამოდის მეთქი და მაგ ამბავში იმას ვქედით რა. მიდი კაცურად ეხლა ჩადი შენ, გაიგე, დაუგდე აბა ყური თუ ჩამოვა. აბა მიდი ნახე. ზედმეტი ხმაური არ გავიგო, არა, მიდი აბა დაუგდე ყური ერთი და ხო, დაუგდებ და არ გავიგო ზედმეტი ხმაური გეუბნები. რაზეა საუბარი, ხო? ვინები არიან ესენი კაცი? მაიტა რა კაცურად ცოტა ხანი ჩუმად ვიყოთ, კაცი არ ვალაპარაკოთ რა. ჩუმად ვიყო, კი არა, საერთოდ არ ამევიღებ ხმას. ხო, რატო რა არის? ბიჭო, რა დემემართა გუშინ? რა? ცოლი გოუშვი. სადა? გოუშვი, უნამუსო ვიყო. სადა ეგა? გავაგდე, უნამუსო ვიყო ვაფშე სახლიდან. სადა? გარეთ უნამუსო ვიყო. და რათა? უნამუსო იყო. აა, ხო. ნამუსო შეიძლება ხო რა. აუ, ეგი რა არის? რამდენი არის? ნაგავი. ხო, ნაგავი დამიგროვდა რა. მოიტა, გავყრი, მოიტა უცებ იმას ვიზამ რა. გადაყარე რა. ჩავიტან და ბუნკერში უცებ იმას ვიზამ რა. მიდი, მე მანამდე ამას ეგრევე რაზეა საუბარი რა. გავაკეთე ბოლომდე. აჰა, ეგ არის რა. რა გააკეთე? უნამუსო ვიყო. გადავყარე რა, სწრაფი ვარ ხო იცი, შუსტρα ვარ, მიდექი, მოდექი რაღაცა. ასე უცებ რაფერ ამოხვედი? ნუ სწრაფი ვარ ეხლა, აბა რა, როგორ გინდა ეხლა? ბიჭო, რა სწრაფი. რას ქენი აბა? ნაგავი ჩემ სახლში მინდა. სადა ეგა? სადა და დეიდა ჩემთან რა არის? დეიდა შენთან? თქვენ დააგდეთ ხო რა. ე რას მიკეთებ მერე ნაგავი ჭეჭებიძე ვერ გავიგე ის ამე სანაგვი მაგმე აქა. შენი სახლი იყო? არა. ამას უყურე აქა. მიყურე კარგად ხო? რა, რამეს ხო არ მაგინებ გულში? ჯერ არა. რა? არა, მე გაგინებ რა და მეთქი რომ შენც ხო არ მაგინებ. ე ბიჭო ეხლა იცი მიდი რა რაღაცა უთხარი, პროსტა თორე არ მინდა ეხლა რა. ამათ უყურე აი მეზობლები ვართ ბოლო-ბოლო უნამუსო ვიყო. ხო, ამას იმას როგორ რა დღეში არის? მეზობელი. პროსტა ურთიერთობის გაფუჭება არ მინდა რა. მიდი ადრე. უნამუსოა, უნამუსო. ადი ეხლა გააკეთე ის ისა რა. აუ აქ რითი ევიდე უნამუსო ვიყო. კიბე სადაა? კიბე არა მაქვს. აა კიბე. აუ ქვემოთ არის კიბე ამოიტანა. ხო, ამოვიტან რა პრობლემა უცებ. ამოვიტან. კიბეს მე მანამდე ამას დავამთავრებ, სანამ კიბეს შენ სანამ ქვემოთ ჩახვალ. ეგ არის რა. რა გააკეთე? უნამუსო ვიყო მეორეჯერ. ამოვიტანე რა. ასე უცებ რაფერ ამეიტანე. ბიჭო, სწრაფი ვარ, შუსტρα ვარ, მიდი, მოდი აქ. ბიჭო, ვინა ხარ ხარ რა თავისებურად იმას ვშვები რა სისწრაფეში ვაკეთებ რა. რა სწრაფი ხარ, უნამუსო ვიყო. ე შემი კიბეა? სადა? ეს კიბე საიდან აიღე? ა, ჭირდებოდათ? კი ბიჭო, ხო არ გაჯუილებ კაცი ეგრე ესე. გამოდა კაპოტი ჩამოხვედე, სად არის კიბე თო? ბატონო, რა გჭირდებოდა თუ რა შეესახე? კი ხო არა უბრალოდ ცოტა. არა, მე ვიფიქრე იქნება არ ჭირდება მეთქი რა და მაგ ამბავში მე ამ ერთ შემოვხედ, ხო არ მაჟრიალებს? არა? ხო არა, შენ გაჟრიალებს და მეთქი კარგი ეხლა როცა რაღაცა უთხარ არა ბიჭო, ეხლა ეს გავაკეთებ. აი რა გაყიდებს უნამუსო ე მიდი, მიდი, აბა დაიწვა, მოდი, მოდი, ჭამა გვიწევს. აუ, ეგი მზადაა. გაშალე, გაშალე, გაშალე. აუ, ბიჭო, პური არა გვაქვს, უნამუსო ვიყო. პური? ხო, ჩავარდები მაღაზიაში უცებ, აბა. მიდი რა, ამეიტან. ჩავარდები და ამოვიტან უცებ რა. ო, სანამ ხო, ერთი პური. სანამ შენ პურს ამეიტან, უფ. კაი კია. აჰა. რა გააკეთე, უნამუსო ჩავედი რა მაღაზიაში უცებ რა. რა სწრაფი ხარ, უნამუსო სწრაფი ვარ, რას იზამ რა. მოდი, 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 მოდი. რა პურია? ნახე ბიჭო, რა მაგარია ეგ. ეხლა რაღაცა არის მინდოდა რაღაცა იმას მექნა, გაიგე? უნდა მოსულიყო მაგარი ბრაზიანია. კაი, უყუროთ შევჭამოთ. დაურტყი, მიდი, აბა მოიტანე ეხლა და უცებ დაურტყი რა. უყუროთ შევჭამოთ, უნდა მოსულიყო, რა გემრიელია. გაგიზგრიება? მოვიდა რა. მოვიდა კაცური კაცი რა. უნდა გამოიწვია, უნდა მოსულიყო, უფროსი მევიდა. ვირი ვარ და უყვირი ვარ, ვირი ვარ და უყვირი ვარ, ვირი ვარ და უყვირი ვარ. რას აკეთებ კაცო, ე? რას ვაკეთებ, უნდა მოსულიყო. რას აკეთებ კაცო, რა ვირი ვარ და უყვირი ვარ? აუ, რა მემართა, უფროსო, უნამუსო ვიყო. ობიექტი ხო უნდა ჩაგაბარო. ხო და შემეშალა და თავანს გაბარებდი. არა ფეხებზე მკიდია, ხო არ გავფრუფროვდი და. მოდი, უფროსო, რას უსმენ რაღაც სტერულ რაღაცებს და გაგიძიზღნება ნახე რა მწვადია. გენაცვალებ. ახალი გაყინული არ მეგონა რა ისეთია რომ. მაგარი მწვადია უნამუსო ვიყო. გასწე ყბაში. მირთვი რა, ჭამა გვიწევდა და. თავისებურად ჩვენებურად რა. ცოტა აკლია მას, ხო იცი შენ? პარკეტი სად არის? ჰა? პარკეტი? პარკეტი სად არის? ეხლა ვერ გავიგე უბრალოდ შენ მწვადიც გინდა, პარკეტიც გინდა, ეგრე სად არის უფროსო ეხლა? ლინოლეუმი რატო აგია? კაცო, ძირს გეკითხები, ლინოლეუმი რატო აგია? პარკეტი უნდა ეგოს? აბა რა უნდა ეგოს? სად არის პარკეტი? კარგი რა ეგრე ისიც უნდა ეკრა სკაფელი ვანაში, მაგრამ აკრია. რატო არ აკრია კაცო კაფელი? რა? კაფელის პული ხო მოგეცი მე შენ? როდის მომეცი? როდის და ორშაბათს? ორშაბათს? მე რა ორშაბათს ფულის გაცემა შეიძლება უფროსო, არ უნდა დაფიქრდე არ შეიძლება უნამუსო ვიყო ორშაბათს, არ უნდა გაცე ფული. ლამინატის ფული ხო მოგეცი სამშაბათს? ლამინატის? ისე უფროსო ჭკვიანი კაცი მგონი ხარ რა. აბა ეხლა მე კაცი ფულს მომცემს უფროსო, ჭკვიანი ხარ რა უნამუსო ვიყო. მაგარი ტიპი ხარ რა, ვიღაცა ხარ რა. გადაბრუნ ბიჭო, გადაბრუნ რა. რას ელექტროობა გავაკეთეთ უფროსო. რას გავს საქაურობა? სად არის ბიჭო? მალე არის, სად არის? რატო არ გებავს? ამას დღეს ეს არ უნდა ჩავაბარო. მალე არის, სად არის? რავი უფროსო დენმა დაარტყა რა მალიარს. და გადაბრუნ დენთან რა უნდა და მალიარს ელექტრიკი არ აკეთებდა? არა, ჯერ ელექტრიკს დააკრა და დაარტყა, მიიკრა, გაიგე და მალიარი იმას შვებოდა რომ იმას ქნასო და თავისებურად. უნამუსო ვიყო რა დეგება. გლადიატორი დავაყენე უფროსო, როგორც ვიტყოდი, გლადიატორი მოვიტანე დავაყენე. ეს მე მელაპარაკება თუ ვინ? გლადიატორი დააყენე. რა გლადიატორი ბიჭო, რადიატორი. აა, რადიატორი? ვა, უნამუსო ვიყო რა დეგება. არა და რა გაამგზავრებს ეხლა მაგას რა? ო კარგი ერთი წუთი. ისა, არტემი ადის. არტემი ადის. პილარო, პილარო. პილარო, არტემი ადის, პილარო. პილარო, არტემი ადის. ავირიე უცებ უფროსო ეხლა რა. ვინ არის კაცო? თავისებურად იმას ვქენით რა, რაც იყო საჭირო გავაკეთეთ რა. აბა ნახეთ ეხლა როგორ მოგვწონთ, გადით იქ ვანა ნახეთ, ის რაღაცეები ნახეთ, ვიშრომეთ ეხლა რა, მე და თომა. ვიშრომეთ. ისე კი არ ვიყავით რომ უნამუსო ვიყო, მაგრა თავისებურად გავაკეთეთ რაღაცეები რა. ხო, რა არის? ბიჭო, სპალნაში უნიტაზს რა უნდა? უნამუსო ვიყო. რავი უფროსო ეხლა აბა ტუალეტში საწოლი არ ეტეოდა და რაც დაეტია იქ იმას ვქენით რა, გაუშვით უცებ რა მოხდა რა არის? სპალნაში უნიტაზი დიდი ამბავი ეხლა. და გადაბრუნ თქვენ მე გადაბრუნ. რა? ბიჭო, გადაბრუნ თქვენ მე. კარგით ეხლა უფროსო ნუ აყვებით ხოლმე თქვენს რაღაცებს და კაი რა, წნარდი, უნამუსო მოვლენა არის რა, მომენტი არის რა. რა ქენი ეს გააკეთე ეს გასალესი რო იყო? ობიექტი იმას ვქენი, ხო? იმას ვქენი უფროსო. გავანარნარე რა უფროსო, ეს კარგად გავანარნარე რა. რა გააკეთე? შევანარნარე რა უფროსო, კედელი შევანარნარე. შეანარნარე თუ შეაბათქაშე? არა, ხო უნდა შემებათქაშებინა, მაგრამ თვითონ სიტყვა არ მომწონს შევაბათქაშე, გაიგე უფროსო და შევაბათქაშე საიდან მოდის უფროსო რა ძირი აქვს მაგას? საიდან და რა სწორს რომ მიარტყამთ ხმა აქვს ეგეთი რა ბათქაშ. აა, ბათქაშ? ხო. აა. ო, სტიაშკას რატო არა აქვს ეგეთი ხმა? რა ხმა? ისა, სტიაშკ. არა, ხო სტიაშკას რო არა, ბათქაშ დამოვა, ბათქაშ. ეხლა ხარისხებში რა გაიგე უფროსო ხო, ხარისხებში ფულის ამბავია. შანსი არის რომ იმას კაცო. ისე ხო კარგად ვიმუშავეთ. რა გიმუშავეთ ბიჭო, თქვენ ნორმალურები თუ ხართ? რას გავს საქაურობა პატრონი მოვა ახლა რამდენიმე კარგი უფროსო ეხლა ნუ აღამიგებთ რა. თქვენ ნორმალურები, თქვენ ბიჭო. კარგით უფროსო, ნუ იმას იზამთ, ნუ იმას იზამთ. კარგი უფროსო, ხო, კარგი, ხო, კარგი, ხო უფროსო, ნუ. რა ხდება? რა ამბავია, რა შვებით? გამარჯობა? გამარჯობა. რა ხდება? ცეკვა ვდით ქალბატონო. ხო, ცეკვა იყო რა. და რა. კარგი, სასიამოვნოა. აბა. რა ხდება ეხლა დღეს ვიბარებთ, ხო? ხო, გაიცანით ჩვენი პრარაბი რა. ჩვენი პრარაბი არის მთავარი პრარაბი. დიახ. გაიცანი რა ჩვენი. ჩვენი უფროსი, მთავარი პრარაბი. შეშას რა უნდა აქ? რატო არის შეშა აქ? შეშა? შეშა? რა ხდება? თქვენ არ მითხრა, ეს ცენტრალური გათბობა მინდაო? ხო. მერე ეს არის კაცო ცენტრალური სადაც გათბობა. მოუწე ახლა ცენტრი რო გადავზომეთ, აქ მოუწეს ზამთარში ახლა ცენტრივე იქნება რა. დააგიზგიზებ, უნამუსო ვიყო. ნიკა პრარაბიძე რაც გვითხრა, ის გავაკეთე. აქ კარი რო იყო, სად წავიდა? ბატონო? კარი რო იყო აქ სად წავიდა? პრარაბი ხარ თქვენ? დიახ. თქვენ გადამრევთ კაცო, ხო არ გადაირეთ, აქ რო კარი იყო, სად წავიდა? აქ რო კარი იყო, სად წავიდა? კარი რო იყო, სად წავიდა? სად წავიდა? კარი რო იყო? შეხედე ახლა დამუნჯდება მანდა მაინც. თქვენ ვერა ხართ ნორმალ. აქ ხო გითხარით ბარი გამიკეთეთ მეთქი. ბარი? ბარი რატო არ არის აქ? ხო, ბარზე გეტყვით რა ეხლა რა ხდება იცი? რას მეტყვი კაცო, ბარი რატო არ არის აქ? რას ბატონო, არა. მე არა მაქვს გაიგე ბარი და ვიფიქრე თქვენც არ გენდობებათ მეთქი რა, თან ჩემზე მეტი რითაა მეთქი რა და მაგ ამბავში. აა ეგ იფიქრეთ და იმიტომ არ გააკეთეთ ბარი? ხო, რა მოხდა? ბატონო, თქვენ საერთოდ პირველად აკეთებთ ეხლა და აქ პირველად მუშაობ? არა, ქალბატონო, რას ამბობ, სიღნაღი მცხეთა სულ ჩვენი გაკეთებულია, რაც ის ძველებური სტილი არის ხუროთმოძღვრული და ის არ მოგწონთ ის შტეფცელი რო მივამაგრეთ იქ ელექტროობის? აი, ამ შტეფცელს აქ რა უნდა კაცო? ამ სიმაღლეზე რა უნდა შტეფცელს? თქვენ რავი ეხლა ქალბატონო, ბავშვმა რო არ ითამაშოს, მაინც დედმა რო არ დაარტყეს რა ბავშვმა მე ძლივს ვწვდები და ბავშვს აქ რა უნდა კაცო, როგორ უნდა ამიდე? თქვენც რო არ ითამაშოთ ეხლა, რა იცის დედმა ქალბატონო ბავშვი დიდი რა იცის ეხლა მაგან დედმა? არა, მოკითხე ეხლა ჭკუა მაგას რა. საერთოდ რატო არ არის დამთავრებული აქ რემონტი? რა არის? რას გავს აქაურობა? რაღაცა შენ რატო არ არის დამთავრებული მე გეუბნები? შენც გაიცი პასუხი რაღაცა. მაგაზე რა მემართა ქალბატონო? დაგემართათ რამე? და მე მემართა ხო? რა დაგემართა? გუშინ ჭაღი ხო უნდა დემეკიდა. მერე? შემეშალა და ყველაფერი დევიკიდე. მაგრამ ფეხებზე ვკიდე, ხო მევისუხდე ცოტა. თქვენ არა ხართ ნორმალურები, თავიდან მაქვს გასაკეთებელი რემონტი. კაცო, პრარაბი ხარ თუ ვიღაც ჯანდაბა ამოიღე ეხლა. აპირებ თავიდან გარემონტებას? ვაპირებ, აბა რა. ხო, ჩაიწერე რა ნომერს გეტყვი და მე გაგირემონტებ რა, ჩაიწერე. ვისი ნომერი? რა ნომერი უნდა ჩემ ჩვენ გაგირემონტებ თუ გარემონტება გინდათ ამის. მოდი აქ, მოდი. რა არის? ხო. ნომერი ჩავიწერე. არ მოგწონს კარები არ მოგწონს თუ რა როგორ არის საქმე? დავაი ეხლა დაახვიე ხო, კარგი, ხო, კარგი, ხო, გამოდი ეხლა მიდი, გამოდი, ხო, კარგი, გამოდი რა. დაახვიე ეხლა დროზე აქედან. თავხედები ესენი. ეს რა არის, კაცო, თავიდან მაქვს გასაკეთებელი ნომერი, ისე ნომერი კი მე მართლა არ ვიცოდი თუ ესეთი წყალწაღებული და მიწადასაღრელი მუშები შემხვდებოდა ნამდვილად. რა გავაკეთოთ მე ქალბატონო ზოგადად ინჟინერი ვარ, პრარაბი ვარ, რომ იცნობდეთ, ნიკა პრარაბიძე. სასიამოვნოა. ხო და მე მოგცემთ თქვენ ნორმალური იცით ვინმე ნორმალური? დიახ, დიახ, ვიზიტკა მაქვს აგერ და გადმოგცემთ აგერ ამ ნომერზე დარეკეთ. ისევ ესეთი იდიოტები ხო არ იქნებიან? არა ქალბატონო, გარწმუნებთ რომ ძალიან კარგები იქნებიან და კარგით, ეხლავე დავრეკავ. კარგით, კარგით, კარგად, თუ რამე დაგჭირდეთ, დამირეკეთ, შემაწუხეთ ნებისმიერ დროს. მადლობელი ვარ. დეგენერატები რა გააკეთეს ეს კაცო? ალიო? გამარჯობა გენაცვალე. დიახ, ეხლა მომცეს თქვენი ნომერი და ჯიქიას 9-ში მინდა რომ მოხვიდეთ და გაარემონტოთ. აქ ხართ? კარგი, 5 წუთი დაგელოდებით. კარგით, კარგით, გელოდებით. ესე მობრძან? გაუმარჯოს ისა, რემონტიაო გასაკეთებელიო და აქ არის გასაკეთებელი? უნამუსო ვიყო, ეგი რა უქნიათ, ამას რა გადაარემონტებს? ლავმი, შენ და ლავმი მე, ლავმიც მამა შენს, სულ ორ ლავმით გიყიდით, შენ და მამა შენს, ლავმი შენ. ძლივს მოვაგენე, უნამუსო ვიყო. მოხვედი? არა, არ მოსულ ვარ. არა? შენა და ისა, მალე მოხვალ? ცოტა შემაგვიანდება და მოვალ მალე. ხო. მიდი რა კაცო, ცოტა იჩქარე რა, ხო იცი დღეს ობიექტი გვაქვს ჩასაბარებელი რა. რა დაგემართა ბიჭო, მოსული ვარ. აა, მოხვედი? აქა ვარ. არა, დაგინახე რა რომ მოხვედი, მეთქი რა ხო არ მოხვედი მეთქი რა. რა არის, რა დაგემართა თავზე? თავზე? ხო. რა დემემართა, უნამუსო ვიყო გუშინ, არ იცი? არა. იგი პლინტუსები ხო იყიდეს ჩემგან? ხო, ჩვენ იქ ბუტკიდან. ბუტკიდან. ხო. ხო უნდა ამემერტყა ჩეკი. ხო. შემეშალა და პანჩური ამოვარტყი. აა. მაგრამ ფეხებზე მკიდია, საგადასახადოსთან ხო ვარ მართალი და. არა, მართალი ხარ, კი, რაზეა საუბარი, ხო. კიდე რა დეემატა ამას მერე? ხო. სტიაშკა ხო უნდა დემესხა გვერდით. აა, იქ მშენებლობა რო მშენებლობაზე. ხო. შემეშალა და ტვინი დავასხი. მაგრამ ფეხებზე მკიდია, ხო არ დასკდება სტიაშკა და. ხო, ე მართალი ხარ ისე, კი. კი. გაუღი აბა ერთი ვინ არის, გაუღი. გამარჯობა. გაუმარჯოს. მოკლედ გამაგიჟებთ თქვენ რა არის რა გავიტანჯე კაცი აღარ შემე წყალი ჩამომივიდა ქვევით თქვენ. სადა ეგ ა? სადა და ქვევით ცხოვრობ და წყალი ჩამომივიდა. ხო გავაკეთებთ, გავარემონტებთ, რა პრობლემაა? რას გააკეთებთ თქვენ რა უნდა გაარემონტოთ თქვენ რას გამიკეთებთ? ეს მაგ მეცხრე სართულზე დავიწყეთ რემონტი და ხო ხედავ სად ჩამოვედი. მეოთხე წელს ჩამოვალთ, რა პრობლემაა კაცო? კაი ჯანდაბას კიდე გავგიჟდი კაცი ბიჭო ხმაური ჩამოდის საშინელი რა. სადა ეგა სადა? ჩემთან დაბლა. აა შენთან? ჩამოდის ხმაური ხო? ხო. ჯვარა რა არის ეხლა ზევიდან რო არ ქვევიდან რო არ ამოდის გაიგე ვიფიქრე ზევიდანაც არ ჩამოდის მეთქი და მაგა ბავში იმას ვქედით რა. მიდი კაცურად ეხლა ჩადი შენ გაიგე დაუგდე აბა ყური თუ ჩამო. აბა მიდი ნახე. ზედმეტი ხმაური არ გავიგო არა მიდი აბა დაუგდე ყური ერთი და ხო დაუგდებ და არ გავიგო ზედმეტი ხმაური გეუბნები. რაზეა საუბარი ხო? ვინები არიან ესენი კაცი? ბაიტა რა კაცურად ცოტა ხანი ჩუმად ვიყოთ კაცი არ ვალაპარაკოთ რა. ჩუმად ვიყო კი არა საერთოდ არ ამევიღებ ხმას. ხო რატო რა არის? ბიჭო რა მემართა გუშინ? რა? ცოლი გოუშვი. სადა? გოუშვი უნამუსო ვიყო. სადა ეგა? გავაგდე უნამუსო ვიყო ვაფშე სახლიდან. სადა? გარეთ უნამუსო ვიყო. და რათა? უნამუსო იყო. აა ხო. ნამუსო შეიძლება ხო რა. აუ ეგი რა არის? რამდენი არის? ნაგავი. ხო, ნაგავი დამიგროვდა რა. მოიტა გადავყრი, მოიტა უცებ იმას ვიზამ რა. გადაყარე რა. ჩავიტან და ბუნკერში უცებ იმას ვიზამ რა. მიდი, მე მანამდე ამას ეგრევე რაზეა საუბარი რა. გავაკეთე ბოლომდე. აჰა, ეგ არის რა. რა გააკეთე? უნამუსო ვიყო. გადავყარე რა, სწრაფი ვარ ხო იცი, შუსტρα ვარ, მიდექი, მოდექი ასე უცებ რა ფერ ამოხვედი. ნუ სწრაფი ვარ ეხლა, აბა რა როგორ გინდა ეხლა. ბიჭო რა სწრაფი. რას ქენი აბა? ნაგავი ჩემ სახლში მინდა. სადა ეგა? სადა და დეიდა ჩემთან რა არის? დეიდა შენთან? თქვენ დააგდეთ რა. ე რას მიკნებ მერე ნაგავი ჭეჭებიძე ვერ გავიგე ის ამ სანაგვი მაგმე აქა. შენი სახლი იყო? არა. ამას უყურე აქა. მიყურე კარგად ხო? რა, რამეს ხო არ მაგინებ გულში? ჯერ არა. რა? არა, მე გაგინებ რა და მეთქი რომ შენ ხო არ მაგინებ. ე ბიჭო ეხლა იცი მიდი რა რაღაცა უთხარი, პროსტა თორე არ მინდა ეხლა რა. ამათ უყურე რა. აი მეზობლები ვართ ბოლო-ბოლო უნამუსო ვიყო. ხო, ამას იმას როგორ რა დღეში არის? მეზობელი. პროსტა ურთიერთობის გაფუჭება არ მინდა რა. მიდი ადვე. უნამუსოა, უნამუსო. ადი ეხლა გააკეთე ის ისა. აუ აქ რითი ევიდე უნამუსო ვიყო. კიბე სადაა? კიბე არა მაქვს. აა კიბე. აუ ქვემოთ არის კიბე ამოიტანე. ხო, ამოვიტან რა პრობლემა უცებ. ამოვიტან. კიბეს მე მანამდე ამას დავამთავრებ, სანამ კიბეს შენ სანამ ქვემოთ ჩახვალ. ეგ არის რა. რა გააკეთე? უნამუსო ვიყო მეორეჯერ. ამოვიტანე რა. ასე უცებ რა ფერ ამეიტანე. ბიჭო, სწრაფი ვარ, შუსტρα ვარ, მიდი, მოდი აქ. ბიჭო, ვინ ახ? ყუაზე ხარ რა, თავისებურად იმას ვშვები რა, სისწრაფეში ვაკეთებ რა. რა სწრაფი ხარ, უნამუსო ვიყო. ე ჩემი კიბეა. სადა? ეს კიბე საიდან აიღე? აქ ჭირდებოდათ? ე ბიჭო, ხო არ გაჯუილებ ეგრე ესე. გამოდა კაპოტი ჩამოქონე, სად არის კიბე თო? ბატონო, რა გჭირდებოდა თუ რა შეესახლე? ე ხო არა, უბრალოდ ცოტა. არა, მე ვიფიქრე იქნება არ ჭირდება მეთქი რა და მაგა ბავში მე ამ ერთში მოვხედ, ხო არ მაჟრიალებს? არა? ხო არა, შენ გაჟრიალებს და მეთქი კარგი ეხლა როცა რაღაცა უთხარ არა ბიჭო, ეხლა ეს გავაკეთებ. აი რა გაყვირებს, უნამუსო ე მიდი, აბა დაიწვა, მოდი ჭამა გვიწევს. აუ, ეგი მზადაა. გაშალე. ეგი მზადაა. აუ ბიჭო, პური არა გვაქვს, უნამუსო ვიყო. პური? ხო, ჩავარდები მაღაზიაში უცებ, აბა. მიდი რა, ამეიტან. ჩავარდები და ამოვიტან უცებ რა. ო, სანამ მოგვეყოფა ერთი პური. სანამ შენ პურს ამეიტან, უფ. კაი კი. აჰა. რა გააკეთე, უნამუსო ჩავედი რა მაღაზიაში უცებ რა. რა სწრაფი ხარ, უნამუსო სწრაფი ვარ, რას იზამ რა. მოდი. რა პურია? ნახე ბიჭო, რა მაგარია ეგ. ბრაზიანი რაღაცა არის უნამუსო ვიყო. რაღაცა იმას მექნა, გაიგე? უნამუსო ვიყო, მაგარი ბრაზიანია. კაი, უყუროთ შევჭამოთ. დაურტყი, მიდი, აბა მოიტანე ეხლა და უცებ დაურტყი რა. უყუროთ შევჭამოთ, უნამუსო ვიყო, რა გემრიელია. გაგიზგრი აბა. აა, მოვიდა რა. მოვიდა კაცური კაცი რა. ნუ გამოიწვია, უნამუსო ვიყო, უფროსი მევიდა. ვირი ვარ დავყვირივარ, ვირი ვარ დავყვირივარ, ვირი ვარ დავყვირივარ. რას აკეთებ, კაცო, მე? რას ვაკეთებ, უნამუსო ვიყო. რას აკეთებ, კაცო, რა ვირი ვარ დავყვირივარ? აუ, რა მემართა, უფროსო, უნამუსო ვიყო. ობიექტი ხო უნდა ჩაგაბარო. ხო და შემეშალა და თავანს გაბარებდი. არა ფეხები კიდე ხო არ გავფუფლავდი და. მოდი უპროსო რას უსმენ რაღაც სტერულ რაღაცებს და გაგიძინება ნახე რა მწვადია. შენ გენაცვალე ახალი გაყინული არ მეგონა რა არის ესეთია რომ მაგარი მწვადია უნამუსო ვიყო. გასწე ყბაში.